უკვე მეორე დღეა ჯემალ თოფურიას ხსოვნისადმი მიძღვნილი საჭადრაკო ფესტივალის ფარგლებში ღია და ასაკობრივი ტურნირები მიმდინარეობს. მასში სულ 120 მოჭადრაკე ასპარეზობს. ტური 4 საათზე იწყება. მე დიდი ხანი არ მივედი ახლობიტ ნახვარ, მაგრამ გუშინ მოდკარი შედეგი ვაჩვენე, რომ ძალიან კარგი თამაშიდან გავაკეთე. აი მე მიძინავს, რომ შეიძლება დიდია ვერ, მაგრამ მე სამი ადგილი მაინც დავიკავო, რომ წინა წლებში 2 ბოლო მოჭადრაკეობა ხარ მაგუფლებული ისტორიში მონაწილეობა არ მიიღო. თანაც ამზე ორგანიზაცია ისეთ აკადემიური კარგი ალამუნდა მიიღოს, ვისაც შეუძლია. ღია ტურნირში ორი ფავორიტი გიორგი გამზარდია და გოჩა ჩაჩუა შეხვდნენ ერთმანეთს. ფესტივალს მეოთხე წელი ასტომა უტარდება, მე მეოთხედ ვიღებ მონაწილეობას ამ ტურნირში. ძალიან ძლიერი შემადგენლობა იყვნენ ყოველთვის თავს. ძალიან საინტერესო და დაძაბული ტურნირია და წელსაც ასევე დაძაბული ტურნირი გამოირჩევა ეს ფესტივალი. შევესაბამო მაქსიმალური შედეგი ვაჩვენო. შეჯიბრში 60-მდე დამწყები მოჭადრაკეც ასპარეზობს. მათი მშობლების შეფასებით მსგავსი შეჯიბრები მომავალი ტურნირებისთვის ერთგვარი მომზადება. ძალიან კარგია ეს სპორტი რო ვითარდება ფოთში, ძალიან მოხარული ვარ. ჩემი შვილი დამწყები არის, სამეთვე რაც დადის და კარგია ჩემპიონატი რო დადებას, მოხარულები ვარ და აი ახალგაზრდობა შეკრებილი არის, მშობლების გახარებული არის და აი ძამოხარულები ვართ. წარმატების იმედი გვაქვს რა თქმა უნდა. პარტიები საინტერესოდ მიმდინარეობს. ლიდერები სამი ტურის შემდეგ გამოიკვეთებიან.